საავადმყოფოშია გადაყვანილი, მას გადაუდებელი ოპერაცია უტარდება. Იქ შეკრებილები არიან წივწივაძის თანამშრომლები და მეგობრებიც. ნათია მღებრიშვილი ისაუბრებს პირდაპირ ეთერში. ნათია, რასაც ხადებენ ექიმები, როგორია წივწივაძის მდგომარეობა ამ დროისთვის? Республикури საავადმყოფოს ექიმები ჩვენთან არ გამოსულან ჯერჯერობით და ოფიციალური ინფორმაცია არ მოუწოდებიათ მაკა წივწივაძის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით, თუმცა როგორც მისი ახლობლები ჩვენთან საუბრისას აცხადებენ, ამ დროისთვის მას გადაუდებელი ოპერაცია უტარდება. მისი მდგომარეობა საკმაოდ მძიმეა, რადგან მას ორი ტყვია აქვს თავის არეში მოხვედრილი. ცოტა ხნის წინ აქ მოვიდა მაკა წივწივაძის დედაც, რომელიც უკვე შეიყვანეს რესპუბლიკურ საავადმყოფოში, დაახლოებით საათნახევრის წინ გადმოიყვანეს დაჭრილი სამედიცინო დაწესებულებაში. მას შემდეგ აქ არიან შეკრებილები მისი ოჯახის წევრები, ახლობლები და ასევე კოლეგები, ილია სახელმწიფო უნივერსიტეტის ლექტორები. ისინი ყვებიან, რომ დაახლოებით ერთი თვის წინ დაშორდა ის მეუღლეს და მას შემდეგ არაერთხელ იყო მისი მხრიდან მუქარა. მათი თქმით, მაკა წივწივაძემ რამდენიმეჯერ გათხოვა დახმარებისთვის საპატრულო პოლიციასაც. ერთი თვის წინ გაშორდა ქმარს და ვიცით, რომ ემუქრებოდა, იმიტომ რომ პატრული მოსულიც იყო ჩვენთან სამსახურში, ამ გოგოსთან საუბარი ჰქონდა, რომ დაეცვათ, მაგრამ ნუ რეაგირება არ იყო ჯერჯერობით არანაირი და მე ჩემთან, რა ქვია, აუდიტორიაში ვისხედით გაკვეცილი მიდიოდა, ვისაც გასროლი სხვა გავიგე და გამოვიდა ორი მიცვალებული იყო და მეტი არაფერი არ ვიცით. ორი ეხლა მდგომარეობაში? არ ვიცით, გვეუბნებიან, რომ ცოცხალია და ჯერჯერობით უტარდება კვლევები, არ ვიცით სხვა. შეგახსენებთ, რომ ამ დროისთვის მაკა წივწივაძეს უტარდება გადაუდებელი ოპერაცია. ცოტა ხნის წინ ჩვენთვის ცნობილი გახდა, რომ ელოდებიან ნეიროქირურგს გიორგი მაღალაშვილსაც.